CBC Bank-მა ონლაინ გაყიდვების ციფრული არხი შექმნა მომხმარებლის ცხოვრების გასამარტივებლად. CBC განვადება წერტილი G-ზე, განვადების სერვისი სარგებლობა, სახლიდან გაუსვლად არის შესაძლებელი და უმოკლეს დროში. ამისთვის მომხმარებელმა ვებ-გვერდზე განთავსებული ობიექტებიდან მისთვის სასურველი ერთიან რამდენიმე ნივთი უნდა შეარჩიოს და განაცხადი მარტივად შეავსოს. პროგრამა ავტომატურად განიხილავს განაცხადს, რის შემდეგაც მომხმარებელი განვადების დამტკიცების შესახებ პასუხს რამდენიმე წამში იღებს და მას ფილიალში ან მაღაზიაში მისვლა და განაცხადის შესავსებად ოპერატორთან გასაუბრება აღარ დასჭირდება. ისიც აღსანიშნია, რომ CBC ბანკის ონლაინ განვადების სერვისი საქართველოში ინოვაციური პროდუქტია. ჩვენ შევქმნით პირველად საქართველოში ისეთი პლატფორმა, რომელზეც მომხმარებელი შედის, ავსებს ამ ონლაინ განაცხადს და იქვე ასრულებს პროცესს. მთლიანად ავტომატიზირებულად ხდება ყველაფრის გავლა, პროგრამა პასუხს ავტომატურად წამებში აბრუნებს და მომხმარებელი ძალიან კმაყოფილი არის ამ ჩვენი სისწრაფით. გარდა მომხმარებლისა, ასევე ჩვენი პარტნიორები ძალიან კმაყოფილები არიან, იმიტომ რომ წლების განმავლობაში მსგავსი საიტი არ არსებობდა, ყოველთვის იყო ძალიან დიდი მოთხოვნა, ჩვენც გვინდოდა ყოველთვის გაგვეკეთებინა. მაგრამ საბოლოოდ ეს ნაბიჯი გადავდგით უკვე ამ წელს და ამ წელს დავიგეგმეთ, რომ ეს ონლაინ პლატფორმა გაგვეშვა. შედარებით უფრო მალე დავასრულეთ ამ პლატფორმაზე მუშაობა, ვიდრე ველოდებოდით და შედეგმაც არ დააყოვნა, უკვე გავეშვით და ძალიან დიდი მოთხოვნაც წამოვიდა.